Tutkulalı biz mstelobas sakartolos bankist in diye hamashuri des bankistan milyon samasi atasilari seski kondağı bulu milyon orası atasi manukur gadayi xada leiboriz ulma partiyanı diye hamashuri des ocağı istarobma. Sakartolos bankist centraluri opisistin artsiya gamartas da valiz gadavada ba moitxoves. Mati gantxada bit bank mauko miyituysa mati bine bit bilisa da kutayşi asave iz partabir omriz gamut seski kondat gamudanili. Bankist vali hamashuri des ocağı titmiz daparuliyaps. Საკაშულის კონტროლ ქვეშ ყოფი ბანკები, აი ერთ-ერთი საქართველოს ბანკია, რომლის ხელმძღვანელიც არის ქვეყნის პრემიერის ძმა, ბატონი გილაური. სულს ხდის საქართველოს მოსახლეობას თავისი ყაჩაღობით, რეკეტით, მევახშეობით. ფაქტიურად ადამიანებს გამოტანილი კრედიტი დახურული აქვთ, მაგრამ მაინც მთლიანად ანგარიშობენ კრედიტს. წაართვის ყველაფერი, სახლი, კარი, ის ქონება, რომლისთვისაც გამოიტანეს კრედიტი. ყველა ქონება ქუთაისში მდებარეობს, ქალაქის ცენტრალური ადგილებს ყველა. ქუთაისში თავის მხრივ შენობა ის ქონებები, ჩემი გაკეთებული, გარემონტებული ქონები, ერთ ბინა მქონდა თბილისში, ორი ბინა, უბრალოდ გაერთიანებული, მე და მაგათ იპოთეკის ატვირთული. ოთხი ქონება გასწორებული მაქვს, თან შეტანილია ბანკში, სამი აქედან ბანკს გადაუფორმე და შემდეგ შეიტანეს აღსრულებაში. ყოველ საცხოვრებელი სახლის გარეშე, ჩემი მეგობრის პარტიდან, რომელიც გავყიდე, იპოთეკის ატვირთული გაიგდა, მაგრამ რო კრედიტი თანხას მაძლევდა, რო კრედიტი არ დამრღვეულა. რავის ყველა საშუალება, ყველა იგი, ვინცა ჩემი მეგობრები არიან, ის მეხმარებოდა ამ კრედიტის დაფარვაში.